წყალბილაში მუშაობდი. ვამარადებდით გიფსოვე კარხანა მეორე შახტაში. Да, ერთეთვით აქიდან სიარული постоянно ჭირდებოდა იქ. Да, იმიტომ გამოვიყვანე. 90-10 წელი იყო. Да, შენახვით ცოტა მას გავლილი ხოთაშოი. 23000 მაგ მისტენ ცოტა. Да, ვინახამდი როგორც რელიკვია. ასე. Да, შევინახე აქამდე. ყველაზე შორი რეისი სოჩა. Когда гудаута сочаши дачами цховда гудаута сида хсират меудиоди ак арис дайцедит бензинис печ хай бензинис печ дайцедит ага сачи харджаус сама сиграми сачи და სალონში მოდის აქვია თბილი ან ცხელი, ну, როგორც გინდა შე, როგორც დააყენებ. ჰაერი. და ამით постоянно თბება ზამთარში. სალონი, აგერ ახლა სალონში შედიან, აჰა, რომ შეხვიდო სალონში, უნდა აწიო წინა სიდენი. А, я тим харе да შეიძლება მეორე ხარე. ეგ დახშედით. გადავდივართ თქ. აჰა. აი, იწევოთ. ვატორი.